მე კიდე მინდა რომ სერიალების მოყვარულებს, მათ შორის შენც მოგილოცო, იმიტომ რომ ძალიან კარგი სიახლე უნდა გითხრათ. 47 დღე დარჩა Game of Thrones-ის გამოსვლამდე. კი, მაგრამ კიდე უფრო კარგი სიახლე. ხოჭა, ითვლი ხო კალენდარზე ასე ახლე დარჩა 2 დღე, 3 დღე. მოკლედ, ყველა კი მთელი მსოფლიო ელოდება სამეფო კარის თამაშებს, თუმცა მაკონდო გაძლევს გოდერტი რამეს. მაკონდო არა კონდო. ეს არის ქალაქი? არა, ეს არის ქალაქი, სადაც ბუენდების ოჯახი დასახლდა და რა თქმა უნდა საუბარია მარტოობის ასაკში. კი, მარტოობის ასაკში. გაბრიელ გარსია მარკესის წიგნი, მოკლედ ყველაზე გახმაურებული რომანი მისი, არც მეტი არც ნაკლები, სულ მალე შესაძლოა რომ მოგვევლინოს სერიალად. თქვენ იცით რომ გუშინ ამ დიდი მწერლის და ნობელის პრემიის გამარჯვებული უბრალოდ ლაურეატის ის იყო დაბადების დღე იყო და შესაბამისად Netflix-მა სწორედ ამ დაბადების დღეზე გაასაჯაროვა ნამდვილად სენსაციური ინფორმაცია. ჩემი აზრით, რომ მარტოობის 100 წელი Netflix-ის დახმარებით სერიალად გამოვა უკვე ეკრანებზე. 50 წლის შემდეგ დაახლოებით რაც ის გამოიცა, იმიტომ რომ შეგახსენებთ რომ მარტოობის 100 წელი პირველად დაიბეჭდა 1967 წელს და მას არ უნდოდა რომ ოდესმე ეს როგორც კინო გადაიღო. აი ზუსტად ეს მინდოდა რომ არა მხოლოდ ეს როგორც წესი მარკესი წინააღმდეგი იყო ამ ეკრანიზაციების საკუთარი რომანების და მოთხრობების, ამას მისი შვილები დაასტურებენ აი ამ სტატიაში რომელიც მე ახლა მოვიყვანე და რომელსაც Netflix-ი ავრცელებს, თუმცა უნდა ითქვას რომ ერთ-ერთმა შვილმა, რომელიც პროდიუსერი არის თავის მასთან ერთად, მოკლედ ამ სერიალის განაცხადა, რომ თავარი მიზეზიო ის იყო, რომ როგორც წესიო мама ჩემი ამბობდა, რომ ესპანურიდან კარგად ვერ ხდებაო თარგმნაო და შესაბამისად, როდესაც გადათარგმნიანო უცხოურ ენაზეო, შესაბამისად მე უკვე იკარგებაო ის აზრიო და სერიალში კიდე უფრო დიდი შანსი არისო და ეკრანიზაციის დროსო, რომ ეს ჩემი სულისკვეთება, ასე ვთქვათ, დაიკარგოსო და როგორც ცნობილია, ახლა ამჯერად მოკლედ ასე Netflix-ს აქვს ესპანური. ანუ ოჯახი დათანხმდა ამას, რომ ოჯახი არასდროს დათანხმდა, პირიქით ჩაერთო მთელს პროცესში და ვფიქრობ კიდევაც რომ მათი დიდი როლი არის ის რომ საბოლოო ჯამში Netflix-მა ეს გადაწყვეტილება მიიღო, ნუ დავკონკრეტდებით ჩემს მოსაზრებებზე, ახლა არის ეს შვილებმა კომერციულად მე დასულა გამოვიტანე. ეს ძალიან საინტერესოა როგორი იქნება მაგალითად ამ ტექსტის კადრი, სიგვდილთან მდგომი ისა მოლოდიგვდილის მოლოდიში კენდელთან მდგომი ბუენდია პირველად იხსენებს პირველად როგორ წაიყვანა мама მყინულის სანახავად. აი ამ კადრს როგორ გადაიღო, როგორ იწება. ესე იწება ყველა მთელი ეს რომანი და არის უკვე პირველივე ფრაზა რომელიც ახლა შენ მოიყვანე, ჩემთვის უკვე ძალიან მძიმეა და მიყვარს ძალიან ეს წიგნი და იმეც ვიტოვებ რომ Netflix-ი გაამართლებს ეს ხოთ ვარცხდები იმ ბოშას რომელიც პირული ჩამოიტანა პირველად, ხო? მაგრამ ისე თქმა მინდა, მოკლედ გამოვა ნამდვილად ეს სერიალად, ჯერჯერობით უცნობია როდის, მაგრამ მთავარი ამბავი როგორც უკვე გითხარით, მარკესი იყო იმის შიშის ქვეშ რომ სწორად ვერ მოხდებოდა მისი თარგმანი და სპეციალურად Netflix აღმოაჩინა რომ მას ყავს ესპანური ენის კოორდინატორი მოკლედ და აი ამ სერიალისტვის გამოიყო, თქვენ იცით რომ რომა რომელიც არის ესპანურენოვანი ფილმი, წელს აიღო მან ოსკარი და ამბობენ კიდევაც რომ ეს იქნება გარკვეული ბმა, იმიტომ რომ თუ მათ მოახერხეს რომა მოახერხა მოკლედ რომ გამხდარიყო საუკეთესო ფილმი წლევანდელ ოსკარზე, მარტოობის 100 წელიც დაიმსახურებს მაყურებელთა ოვაციებს და სიყვარულს და ხო ნაწარმოებზე რა თქმა უნდა რომ ვისაუბროთ არქემანდელი თელეკოპა როგორი გამოვა გამათო ამბავია რა. თუმცა თუ გამოვიდა მართლა გამოვა. ჩემთვის მე ეს აუცილებლად უნდა თქვა, ჩემთვისაც რთულია, იმიტომ რომ ეს მგონია რომ წიგნი მთლიანად შეგრძნებებზე არის, აი იმ ტკივილზე, მთელი ეს დრამა რაღაცა ჩვენ აღქმაზე არის და დამყარებული და აი ხო როგორ მოხდება ეკრანიზაცია? თუმცა შენ ხევლის დღეური მოგწონს, ხო? ძალიან წიგნი. და წიგნი ქვია? ხო, იმიტომ ფილმს ქვია ხევლის დღეური. კი ბატონო. და სერიალი ჩვენიერი გამოვიდა. და რეკლამას ქვია რეკლამა.